დღეს მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ვარჯიში, განსაკუთრებით დამწყებებისათვის, სწორი ტექნიკით, რა თქმა უნდა, რათა თავი ავარდოთ ტრავმას და არ მიიღოთ ფიზიკური დაზიანება. Ეხლა შემოგთავაზებთ რამოდენიმე ვარჯიშს, თუ როგორ შევასრულოთ სწორად და პირველი იქნება ბიცეპსის ვარჯიში განტელებით. Აი ღანტელები. Ვიღებთ განტელს, აწევის დროს ნეკატიც ვატრიელებთ მხრის გასწვრივ ზუსტად. ჩაგვაკ, ეხლა მეორე. Აი ეს. მომიწანე? Ახლა განახებთ თუ რატოა საჭირო პირა ტრენერი დამწყებისთვის. როდესაც დამწყები ადამიან დარბაზში მოდის, ასრულებს უმეტეს ვარჯიშს არასწორად. Მაგალითად, როდესაც აკეთებ აი ესე, ეს არასწორი. როდესაც მას შესრულდეს ვარჯიში სწორი ტექნიკა. Აი ეს თონიჩი. Ამიტომ საჭიროა დამწყებმა აიყვანოს პირადი ინსტრუქტორი. Ახლა შემოგთავაზებთ დელტის ერთ-ერთ ვარჯიშს, ეგრეთ წოდებულ განგაშლას. Აი ღიგანტელები. Განგაშლის დროს აუცილებელია იდაყვები, უსწრებდეს ხელს მაღლა. Ანუ გააკეთე. აწიე, ჩამოწიე. Გააწიე. Მაქსიმალურად ნაიცავთ, რომ ამ დროს კისრის კუნთები არ დავჭიმოთ და მთელი დატვირთვა მივცეთ იდაყვის სახსარს. Ანუ იდაყვის ხარჯზე აუწიოთ განტელები და ჩამოწიოთ, რომ მთელი დატვირთვა წავიდეს დელტის შუა ნაწილში. Ახლა შემოგთავაზებთ ზურგის რამოდენიმე ვარჯიშს. პირველი იქნება ეგრეთ წოდებული ზურგის შემოკაჩვა. აი რა. ამ ვარჯიშის დროს აუცილებელია პირველ რიგში მუხლებში ოდნა მოვიკეცოთ, მკერდი მაქსიმალურად ზევით აუწიოთ და წელი შევაგდოთ. მთელი დატვირთვა აქაც მოდის ხელებზე, ანუ შემოიტანე მაქსიმალურად და მაქსიმალურად წელი გვაქვს შეგდებული. ყოველთვის წელი უნდა იყოს დაფიქსირებული, რომ ხერხემალმა არ მიიღოს დატვირთვა. Და არასდროს არ შემოვატრიალოთ მაჯა შიგნით, არასდროს. მაქსიმალურად დატვირთვა აქაც მიდის იდაყვების ხარჯზე. ეგლა შემოგთავაზებ ზურგის შემდეგ ვარჯიშს. პირველ რიგში ძელს თანაბრად დამოუკიდოთ ხელები. დავჯდეთ. ფეხების ხარჯზე მაქსიმალურად შიგნით შევიდეთ, კერდი მაქსიმალურად ზევით ავკაჩოთ და წელი შევტეხოთ. ჩამოვკაჩოთ სადღაც ნიკაპის ოდნა ვქვევით და ავწიოთ ბოლომდე. ჩამოვკაჩოთ, ავწიოთ. რაც შეეხება არასტორ გაკეთებას, ანუ უმრავლესობა დარბაზში აკეთებს ხოლმე აი ესეთ ცუდ რაღაცებს, რაც იწვევს პირველ რიგში ხერხემლის დაზიანებას და რა თქმა უნდა, რის გამოც ემართებათ ტრავმა. Ამიტომ არასდროს არ გააკეთოთ ეს ვარჯიში, აი ეს. გააკეთეთ სწორად. მაქსიმალურად გამართული, ხელი ბოლომდე ავიდეს ზევით, ჩამოვიდეს ნიკაპის ოდნა ვქვევით. ეგა შემოგთავაზებთ კერდის ერთ-ერთ ვარჯიშს, ეგრეთ წოდებულ განგაშლას. დაწოლის პროცესში ოდნავ შევეცადოთ, რომ წელი ქონდეს ზევით და მკერდი მაქსიმალურად დაჭიმულ მდგომარეობაში. ხელებს ვაერთებთ და შევეცდებით, რომ სწორად გადავიტანოთ კერდის საპირისპირო მხარეს და ზევით შევაერთოთ. გადავიტანოთ, შევაერთოთ. ამოტანის დროს მაქსიმალურად უნდა ფოკუსირება მოუხდინოთ კერდის კუნთებზე, ანუ ამოწევის დროს დავჭიმოთ კერდის კუნთები.
Sam tu carot, cola vardis cu vergana chet, imitara zalian beru vardis erse usta, cola vardis cuneva, ert video ușe uzlebelia. Nurat cana chet imedia cam ugat gebat, ta ce mirce o ikneba ro, iarit, ordar vaši, ta iți chorit, ce însagit, chorit, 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 chorit,